დავბრუნდით ისევ სტუმრებთან ერთად. პრინციპში ხელოვნებაზე ვსაუბრობთ ისევ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქველმოქმედების გარეშე ეს დღეები ალბათ წარმოუდგენელი გახდა. ჩვენი ამ ბლოკის სტუმრები არიან სალომე ბენიძე პოეტი, ლადო კილასონია მწერალი, თეოდნა დოლენჯაშვილი მწერალი და გიორგი კეკელიძე ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი და მწერალი აქვე დავწერ აუცილებლად. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მწერლები ერთიანდებით დაზარალებული ადამიანების დასახმარებლად. Да, ბუნებრივია, ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ ეს არ არის სრული ჩამონათვალი იმ ადამიანების, ვინც გვერდში უდგას დაზარალებულებს და რა თქმა უნდა, ეს სია გაცილებით უფრო დიდია. ბუნებრივია, ყველა იმით ეხმარება იმ ადამიანებს, ვისაც ეს სჭირდება, რაც შეუძლია. გარდა იმისა, რომ თქვენმა უმრავლესობამ გადაწყვიტა, რომ საკუთარი ჰონორარით, რომელიც ჩვენ რეალობაში არც თუ ისე დიდია ლიტერატურის სფეროში მოღვაწე ადამიანებისთვის, გარდა ამისა, აქტიურად იყავით ამ მოხალისეობრივ საქმიანობაშიც ჩართულები, როგორც ვიცით, ხო? განსაკუთრებით ფლატო. ვლადო, მე მგონი იქიდან მოდის, ხო? ბატონო? იქიდან მოდიხარ, ხო? არა, დღეს აღარ ჩავიშვეს. გუშინ ვიყავი და რამდენიმე დღე ვიყავი იქ და ხო, ნუ ძალიან ეს არის რა, რომ გაიხედავ და რა ხდება ირგვლივ. მიხვდები, რომ ანუ მიუხედავთ იმისა, რომ საშინელება მოხდა და ძალიან ცივი რაღაცა არის. ყოველ შემთხვევაში ის თაობა მოდის, რომელიც იმეცტოებს და აქ ძალიან ბევრი ილაპარაკეს მაგ თაობაზე და მე კიდე მეორე საშინელებაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, მე ისე არ მიყვარს კონკურსზე რაღაცაზე მაგრა უბრაზდები ამ ქვეყანაში. აბა, გითხარი. ამ ზოოპარკის დირექტორის აქციაზე, აი მინდა ვთქვა, რომ ყველა იმ კაცის, ქალის, ხანდაზმულის თუ პატარის დედა მოვტყან მე, ვინც მან მივიდა პოლიტიკური დივიდენდების დასაწერად და არათავისი გულის გულის ამბავში. გაბრაზებულია, გაბრაზებული. იმიტომ რომ ეგ არის ძალიან ცუდი რამე, იმიტომ რომ ვიცი რომ კარგად იქიდან გამომდინარე დანარჩენი ბევრი მაგარი რამე უნახე რა, რაც ვიცი რომ ამაა. თუმცა გუშინდელია ეს ქაოსიც, მე მგონი საბოლოოდ მშვიდობიანად მოგვარდა, გაიმართა აქცია და მაყურებელმა ნახა ამის შესახებ ბუნებრივია. ზუსტად მან ვიძახი რომ ვინც გულით მივიდა, კარგია. გაუმარჯოს, მაშინ კარგი ჩვენ. ამ დღეების განმავლობაში აღნიშნავთ, რომ არ აქვს მნიშვნელობა ქალი ხარ, კაცი ხარ, არ აქვს მნიშვნელობა რამდენი წლის ხარ, არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიის ხარ, ყველა აქტიურად გოგოები უფრო მაგრამ უფრო მაგრამ მუშაობა, ეს ალბათ ერთ-ერთი მაგალითი ხარ, ვინც ამ დღეების განმავლობაში მუშაობ ეპიცენტრში. მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ნამდვილად სხვაში წვეთია ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ იმ ყველაფერთან შედარებით, რაც ამ დღეების განმავლობაში ჩვენს გარშემო ხდება. მართლა მე ვარ რეალურად ადამიანი, რომლის ფიზიკურ მონაცემებსაც სუხუმრობენ სამეგობროში, რომ ხა ამას კამი არ გადაადგმევინოთ, მაგრამ გუშინ დილით რომ მივდიოდი, ვფიქრობდი, რომ აი ნახევარ საათს ვაძლევდი ჩემს თავს მაქსიმუმ, რომ გამეწვა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მივხვდი, რომ ადამიანმა მართლა არ იცის მისი შესაძლებლობების ზედაზღვარი სადგადის და ზუსტად ესეთ დროს ჩნდება ალბათ, ანუ ხედავს ადამიანი ნამდვილად რა შეიძლება. არაჩვეულებრივი ადამიანები ვნახე, სასიხავლო ის არის ნამდვილად, როგორც ბევრი აღნიშნავს, რომ უმეტესობა იყო ჩემზე უმცროსი ამ ადამიანებიდან, ვინც მუშაობდა შემთხვევის ადგილებზე. ჩვენს წამოწყებას რაც შეეხება, ნამდვილად ესეც ზღვაში წვეთია ფინანსურად საჭიროებებთან მიმართებაში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, თუმცა ჩვენ არაერთხელ აღნიშნეთ ის ჩვენს მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად, რომ მწერლობა არ გულისხმობს პრივილეგიებს და ჯილდოებს მხოლოდ და ეს არის პასუხისმგებლობა ადამიანების წინაშე, შენი მკითხველის წინაშე და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ერთიანად მიგვეწვდინა ხმა იმ ადამიანებისთვის, ვინც დაზარალდა, ან იმ ადამიანებისთვის, ვისაც შეეძლო რომ დახმარებოდა. უნდა ვთქვათ, რომ თქვენ და ასევე კიდე ძალიან ბევრ ადამიანს ლიტერატურული პრემია საბა გაერთიანებთ. კი, ნამდვილად ასეა, ზუსტად აი ესე აგორდა ეს ტალღა ჩვენ, ასე ვთქვათ, ინიცირება ესე მოხდა ამ ყველაფრის. რა თქმა უნდა, ეს არ არის შემოსაზღვრული სივრცე, თუმცა თავიდან ინიციატივა ესე დაიწყო. და საინტერესო ალბათ ისიც, რა ფორმით აპირებთ ამ ადამიანების დახმარებას. აი თეონასაც გქეთ რომ გითხრათ, რაღაცა ესე ინიციატივა გაჩნდა ერთდროულად რამდენიმე ადამიანის ესეთ გონებაში, ძირთადად დებიუტანტებისგან და ისევ ახალგაზრდებისგან. ამ შემთხვევაში ახალგაზრდები წამყვანი ძალა. და მოკეთ ვეცით რა ფორმა უცებისეთ სპონტანური იყო, უბრალოდ თქვით რომ აი ვისაც რა შეგვიძლია, იქნება საავტორო ჰონორარები სხვადასხვა ვიდეო ბლოგებიდან, გადაცემებიდან, ჩვენ გარდა იმისა მუშაობთ, გარდა იმისა რომ რა თქმა უნდა ყველანი მუშაობთ პრინციპში.
სამწუხაროდ ცოტა დრო გაქვთ უფრო წერისთვის, ხო? ასე გამოდის, იქ ხელფასიდან, მოკლედ ვისაცა პუბლიკაციებიდან და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, წიგნების ჰონორარებიდან, რომელიც შეიძლება არის მიზერული, მაგრამ არის ძალიან სიმბოლური თანხა, რადგან ფიქრობ, რომ წიგნების წესეც წიგნის წერა ერთგვარი, ესე ჩვენი სოციალური პასუხისგებლობა და პოზიცია არის წერლის, როგორც წერლის, რომელ სიტყვის ხალხის, რომელსაც პირველ რიგში ევალება რაღაც ორიენტირების მოხაზვა და რაღაცა ახალი სწორი გზების ასაშენებლად რაღაც მიმართულებების სისტემა. ეს ხალხი აღნიშნეთ თქვენისიც თქვით, ესეთი კომენტარი იყო, რომ სულიერი და მენტალური რყევა იწევს შემდეგ ყველა სტიქიას და პრინციპში აი წერლებს განსაკუთრებული როლი აქვს, თქვა რომ გამოვყოთ, ნუ როგორც აღნიშნეთ, ეს არნიშნავს პრივილეგიებს და ჯილდოებს, მაგრამ აი ამ სიტყვის ხალხს განსაკუთრებული როლი აქვს და რაში მდგომარეობს თქვენი აზრით ეს განსაკუთრებული როლი და რა არის ის, რაც თქვენგან უნდა გაიგონ? იცით რა, სულ ესე იყო, საქართველოში შეიძლება მეტის მეტი საკრალიზაციაც კი ხდებოდა და ეს დესაკრალიზაცია უნდა მოხდეს და მართალია, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ მოვიხსნათ ჩვენი წილი პასუხისგებლობები და მე მაინც ფიქრობ, რომ წერალს და იმას, ვინც წერს და იმას, ვინც მორალისტიც არის, ესე რომ ვთქვათ, და რაღაც ესეთ ღირებულებებს ემოდმევი სწორება აქვს, რომელიც არის ჰუმანისტი, პირველ რიგში ის უნდა იყოს ფლაგმანი სწორედ ასეთი კრიზისების დროს და სწორედ ამიტომ ვახსენეთ, ჩვენ მაინც მე ფიქრობ, შეიძლება ვინმეს მეტაფორად მოეჩვენოს, მაგრამ მე ღმად მწამს, რომ ჩვენი არასწორი დამოკიდებულებები, რაღაც დაუფიქრებლობა და ასე შემდეგ, შემდეგ იწვევს საერთოდ ეკონომიკურ, პოლიტიკურ კრიზისებს, საერთოდ კულტურის კრიზისს, იდეების კრიზისი, ჰუმანიზმის კრიზისი იწვევს ამ ყველაფერს და ისიც ნუგვიკვირს, რომ შემდეგ აი ესეთი დიდი ტალახი მოაქვს დინარე ვერეს თუ სხვა მეწყერს. მე ფიქრობ, რომ ჩვენ პირველ რიგში სწორედ ამ მენტალური და სულიერი ტალახის გამო და გამთავისუფლდეთ, რომელიც სამწუხაროდ დაგროვდა და პირველი გამწმენდები, ისე ვფიქრობ, მე საპატიო მისიად მიმაჩნია სწორედ ჩემოქმედი ხალხი ამ დაიწყოს. გიორგისთანაც გადავიდეთ, მე მაქვს ინფორმაცია, რომ ეროვნულმა ბიბლიოთეკამაც დაიწყო უკვე აქციები დაზარალებული ოჯახების დასახმარებლად. თუ შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ თქვენი ამბავი. და შენი ინიციატივის შესახებ როგორ ჩაერთვები აი ამ კონკრეტულ აქციებს? ყოველისა ცხადია, სამძიმარს გამოხატა ყველა დაღუპული ადამიანის მიმართ და მათი ოჯახის წევრების მიმართ. რაც შეეხება პირველ ამბავს, ანუ გულისხმობ საბას ინიციატივა ცხადია ჩავერთვები როგორც ავტორი, ისევე როგორც სხვა ყველა დანარჩენი ძალიან დიდი სიამოვნებით. საერთოდ ასეთი ტიპის ინიციატივებს აქვს ერთი კარგი ფუნქცია, რომ აი რაღაცა ერთი სფეროს წარმომადგენლები ადვილად ერთიანდებიან ხოლმე კონკრეტული მისიის თქვათ შესასრულებლად, ეს რაღაცა იდენტობის ნაწილიც არის და შესაბამისად აი ძალიან ისე უხეშადრო თქვათ კომერციული თვალსაზრისითაც შეიძლება თქვათ, ანუ კომერციაში ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ უფრო მეტი მობილიზება იქნება იყოს მომგები. ანუ აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ არა მხოლოდ საბას ძალიან სწორი არის, რომ მხოლოდ ლაურიატები არ არიან აქ ჩართულები, ვთქვა, ნომინანტებიც არიან, რომელთა რიცხვიც პრინციპში არის ძალიან დიდი იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ მთელი ქართული, ვთქვა, მწერლობა, როგორც ასეთი ბუნებრივია, ამ აზრით ტრიალებს ამ კონკურსის ირგვლივ და ცხადია, თითქმის ყველა ყოფილი ამ, ვთქვა, პრემიის ნომინანტი სუმცი. რაც შეეხება ეროვნული ბიბლიოთეკის ინიციატივებს, ჩვენ პირველივე დღიდან დავიწყეთ გავხსენით პუნქტი, სადაც ვიპარებდით, კი, ძალიან ბევრი ანსაცმელი და პირველად საჭიროების ნივთი მოიტანეს, მართლა ძალიან ბევრი, მე არ ველოდი უბრალოდ, იმიტომ რომ ხა ბიბლიოთეკა არ არის ისეთი ადგილი, სადაც რაღაცა სპეციფიკური რაღაცა დამოკიდებულება კონდეს ადამიანს რაღაცა შესაგროვებლად, მაგრამ ახან თქვა სოლიდარობამ ამ ხელა ნიშნულს მიაღწია, მერე უკვე აღარ გამიკვირა და აღარაფერი. ახლა ამ წუთას ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ ჩავერთეთ აქტიურად აქციაში, რომელიც უკავშირდება იმ 44 ბავშვს, რომელიც არის დაზარალებულთა ოჯახის წევრი და თვითონაც დაზარალებული და ვცდილობთ, რომ თქვა შევუგროვოთ სათამაშოები, წიგნები და სხვა რაღაც რაც საბავშვო ტიპის ნივთები უბრალოდ გამოაცხადებ მისამართს, იმიტომ რომ თლად ბატონო ეს ადვილი მისაგნები არ არის, თუ ცენტრშია, მაგრამ თუ ნამყოფი არ არის ადამიანი, კინო რუსთაველის უკან შეუძლიათ მოიტანონ, გუდიაშვილის ნომერშიჩია ეს ნივთები. ჩვენ ხა ცხადია თანხის თვალსაზრისით ისეთი მსხვილი ორგანიზაცია არ ვართ, უბრალოდ თანამშრომლებმა გადაწყვიტეს, რომ აი ხელფასიდან რაღაც დაედოთ და 1000 ლარს ასევე რაღაც ერთ ოჯახს გადავცემთ და ისევე ძალიან მინდა, ჩვენ უკვე ველაპარაკეთ გურიანიუსის რედაქციას და ისივლიტა ჯიბუტი, რომელიც დაიღუპა, ცხოვრობს პირდაპირ აი ამ რედაქციის წინ და მის სახელობის ბიბლიოთეკა გავაკეთოთ, თანამედროვე ნახოთ ხა ეს
ცოტა მომდარა, ამას გავაკეთებთ აუცილებლად, უბრალოდ ახლა ამ ცოტას სხვა პრიორიტეტებია, ბუნებრივია და სხვა საჭიროებებია და შესაბამისად მე მართლა იმედი მომეცა ძალიან დიდი, მეთანხმები აქვს ყველა გამომსვლელს, რომ ის თაობა, რომელიც არის ალბათ ჩვენი ქვეყნის აუცილებელი მომავალი, ანუ ჩვენს შემდეგ ვინც წამოვა, ალბათ შეძლებს ამ ქვეყნის აშენებას. მარტო ფორს მაჟორული სიტუაცია არ არის ამის გამსაზღვრელი, მე ისედაც ვაკვირდები ამ ადამიანებს ლექციებზე სხვა სიტუაციებში და ვიცი რომ ეს ხალხი მხოლოდ ამ სიტუაციაში არ არის გამოსადეგი, მათ ისინი პროფესიონალები არიან და სხვანაირად უყურებენ საერთოდ ცხოვრებას, ანუ ისე როგორადაც ეს გამოიხატა, აი თუნდაც გასულ დღეებში მზიურის პარკი იქნებოდა ეს ვანდის ქუჩა, ზოოპარკი და ასე შემდეგ. ჩვენს გარშემო რაც ხდება, ჩვენს გარშემო რეალობა ბუნებრივი აისახება ლიტერატურაში, ხო, ბუნებრივი ისახება იმ ნაწარმოებშიც, რომელსაც თქვენ ქმნით. იყო ახლანდელი სტიქია ის, რამაც თქვენ გაგახსნებინდათ ლეპტოპი და დაგაწყებინდათ პირველი ფრაზების წერა? რომ ვიმუშავე პირველ დღეს, ანუ ხამე ტელევიზორს არ უყურებ. არ მყავს ტელევიზორს უყურება, მიხვდებოდით რატო არ უყურებ ხოლმე. მეორე დილას ვავდექი და გავიგე ეს წავედი. ის რაც ნახე, ანუ გახვალი და შენითვალი და შენითვალი წავედი და პირდაპირ უკვე მე შემაძმონდა ჩემს მაკასთან დავიწყეთ მუშაობა, რა არ ჩაგვიშვეს ჩავიპარეთ სადღაც მერე და დავიწყეთ მუშაობა ჯერ ხილიანზე მერე არ ჩაგვიშვეს ჩავიპარეთ მაინც და მაინც ნუ გაიმეორებთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მსხვერპლი მივიღეთ ისევ დღეს ვამბობ, იმიტომ რომ მოხალისეებს აღარ უშვებენ და იმიტომ რომ ეს მსხვერპლი გაზეთას აღარ საჭიროებს. არა, ნუ ეხა ეგეც ის არის რა, ეგეც დასაფასებელია და უბრალოდ სწორედ კარგია მაგას რო ხედავ, მაგრამ ეგეც პრობლემაა, ჩავდიოდით ძალიან ბევრი გულანთებული ადამიანი და უშლიდით ერთმანეთს ხელს. იგი მე საკუთარ აღარ ვარ. და ამიტომ მიყვა რომ რაღაცა რაოდენობის შემდეგ აღარ უშვებდნენ ოხალისებს ეს ყველაფერი გასაგები. ის რაც ნახე, რა ხდებოდა ჩემი რგლივ და როგორი ვინ მუშაობს, ანუ ყველა ერთი იმით არის, ჩადიხარ არანაირისენი არ არის რა ქართველებო რა, მიდიხარ მუშაობს, არა მომიხარ. აკეთებს საქმეს და ეხმარება. არ მომასვენა მაგან და საღამოს ავკრიფე რაღაცა პოსტი რა Facebook-ზე დავდე, იმიტომ რომ ყველაზე ხელმისაწვდომი და ესეთი ის არის, ანუ ეს ლიტერატურაზე რამდენად აისახება, არ ვიცი, მაგრამ აშკარად აისახება ჩემ თავზე, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ამ ახალგაზრდებმა ის ხალხი, რომელსაც გონია, რომ რაღაცები ვიცით, უამრავი რამე გვასწავლეს ამ სამდღეში. თეონა, შენ შეხედე, აუცილებლად იწყებს. სხვა საქმე არის შემდეგ, ანუ ყოველ შემთხვევაში აფიქსირებ აუცილებლად. შემდეგ ეს როგორ გადაიხარშება, რა ფორმით გამოჩნდება ლიტერატურ და მხატვრულ ტექსტში, სხვა საქმეა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის ძალიან დიდი მოვლენა და თან აუცილებლად გება კათარზისი, რაც ლიტერატურაშიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და მე ვფიქრობ, რომ ყოველას უჩნდება სურვილი რაღაცა, რასაც ფიქრობს, რაც შეგნით და გადმო კადმოსთეს ოღონდ თქვენ შემთხვევაში ბუნებრივია ფურცელზე ან კომპიუტერში. მე ჯერჯერობით მხოლოდ Facebook-ზე ვწერ დაუსრულებლად ამბებთან დაკავშირებით, თუმცა მე ვფიქრობდი ზუსტად წუხელ იმას, რამდენი რაღაც შეიცვალა ჩემში და ჩემს თავთან. ხო, წინაგლოქი ვამბობდით, რომ გონია მეთქი, რომ ადამიანების ცხოვრება შეიცვალა, რაღაც ეხა სხვანაირად ვაგრძელებთ ცხოვრებას. იმიტომ მე მაგალითად არავარ აქციებზე მოსიარული ადამიანი, ანუ ცოტათ ვერც დავდივარ, ანუ ფიზიკურად ძალიან რთულია ჩემთვის, ესე ვთქვათ, დროის გამოძებნა ჩემი სამსახურებრივი რეჟიმიდან გამომდინარე. მაგრამ აი გუშინ ვფიქრობდი, რომ აი ეხა რა უნდა მოხდეს ამის შემდეგ, რომ ზიურის დასაცავად იყოს რაღაც აქცია და არ წავიდე. იმიტომ რომ ანუ შეუძლებელია, როცა შენი პირადი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, აქამდეც ყველას გვიყვარდა. უფრო ჯერფასი გახდა კაცი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ადგილები, მაგრამ მაინც მგონია, რომ კიდე უფრო ჯერფასი და კიდე უფრო მნიშვნელოვანი გახდა და როცა შენში იცვლება რაღაც, ეს აუცილებლად შემდეგ აისახება შენს ნაწილს. ეს მიმართ შეიძლება დამოკიდებულება კონკრეტული ლოკაციების, არ ვიცი, ცხოველების, ასე შემდეგ, აი ყველა თემა რაც აქტუალური იყო, მე მგონი ყველა ადამიანის დამოკიდებულება შეიცვალა ბევრი რაღაცის მიმართ. მე უბრალოდ მინდა, ტელევიზორი ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ინფორმაცია მივაწოდო ჩვენს კოლეგებს, ჩვენ რიცხავთ TBC-ის მიერ გახსნილ ანგარიშში თანხებს და შემოგვერთით, ეს არის სპეციალური საქველმოქმედო ფონდი და მოკეთ თუ კი ვინმე სურვილი ექნება, უფრო და უფრო მეტი გვემატებიან, სხვათა შორის ისინი, ვინც თვითონ დაზარალდნენ, ის წერლებიც კი, რომელთაც თვითონ ჭირდებათ ეხა დახმარება, ისინი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აი როგორი რამ ხდება, იქაც ჭირდება დახმარება და ეს რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი და სიმბოლურია ეს.
მაქვს და მიხარია რომ ჩვენ თურმე მწერლებს რომელსაც სამწუხაროდ ხშირად გვიჭირდა გაერთიანება აი ახლა სწორედ ის მომენტი დადგა როდესაც ახლა მეგონი მთელი ქვეყანა არის გაერთიანებული გიორგი იცი რა მაინტერესებს ელოდი რომ აი ესე გაერთიანდებოდა ახალგაზრდობა ესე აქტიურად ჩაებმებოდა მართლა უწყვეტი ნაკადი იქნებოდა იმიტომ რომ დღეს ბევრს იმაზე საუბრობენ რომ ეს ჩვენთვის თითქოს მოულოდნელია რა ხელ მასშტაბს არ ველოდი მაგრამ მე როგორც გითხარ შეხება მაქვს ყოველდღიურად ძალიან ბევრ ახალგაზრდასთან სხვადასხვა თვალსაზრისით ბიბლიოთეკა იქნება ეს თუ ლექციები და მართლა ძალიან ზუსტად ვიცი ყოველგვარი პათეტიკის გარეშე რომ ამ ხალხს შეუძლია ნამდვილად კარგი ქვეყნის აშენება თუ მათ ეკნებათ ბუნებრივი ამის შესაძლებლობა სხვადასხვა გარემოების გამო აქედან გამომდინარე მე ძალიან გაკვირვებული არავარ ამ ამბით უფრო ძალიან გახარებული ვარ ვიდრე გაკვირვებული მაგრამ მეორე მხრივ ასევე გასათვალისწინებელია ისიც რომ ჩვენ არ უნდა მოვადუნოთ ყურადღება მეგულისხმობ იმ თაობასაც ასევე იმიტომ რომ ძალიან ბევრი შესანიშნავი ახალგაზრდა გამოდიოდა მაგალითად 9 აპრილს მაგრამ სულ რაღაცა 6-4 წელიწადში ისეთი ამბები ხდებოდა ქვეყანაში რომელიც ალბათ ძალიან სამარცხვინო და გაუგებარია სრულიად ასე რომ მე ძალიან დიდი მეცვიტოვებ რომ ისინი შეინარჩუნებენ ამ მოხდს და სრულიად ახალ ქვეყანას შექმნიან სახელმწიფოს ახალგაზრდების ხელში სულ არის პირდაპირობა და ის რაც ძალიან კარგია და თავარი არის რომ მერე მანამდე რაღაცა ობიექტურობა მხოლოდ ამ თავის ექსკლუზივი დავიჭიროთ ხოლმე იმიტომ რომ ხო ის არის რა ამბოს რაღაცას კი ხანდახან მე სულ ამბობ ხოლმე თუ მაქვს ესე შეხედა რომ არ დაუჯეროთ მასწავლებელს იმიტომ რომ მასწავლებელი 95% მცდარია ან შეიძლება სულ მცდარია მაგრამ ეს ძალიან სახიფათო თეორია რასაც მე ვიძახი იმიტომ რომ შეიძლება ის გააღვიოს რასაც შენ მერე ვერ გააჩერებ ვერ გააჩერებ ხო და ამიტომ ეგეთი რაღაცები ზღარი აუცილებელია მაგრამ ნუ ფიქრობ რომ მათი გული სუფთაა და მათი გული გარემოც ოდნავ უკეთესია ისე მოდგმო და აქვს ამდენ გაერთიანებულ ადამიანს რეალურად გიორგი შენ შემთხვევაში როგორ იყო დაწერე რამე ამ დღეების განმავლობაში მე რაღაც პატარა ვლოგი დავწერე უფრო გამოხმაურება ვიდრე თქვა თუმცა ფიქრობ რომ აი ეს მასავლებელი ჯიზე მე ზუსტად ეგნემშიც ასე რომ პრინციპი რა შეეხება თქვა ამის რეფლექსიას და მე უკვე სერიოზულ ტექსტებში გადანას მონებრივი ამას დრო ჭირდება მაგრამ აბსოლუტურად ვეთანხმები თეონასაც და ყველას რომ არ არის აუცილებელი რომ პირდაპირ მნიშვნელობით გადამისამართდეს ეს ამბავი რომ მელიმე ისტორია ნუ თავარია რომ მოვლენამ თავისი ხასიათით ძალიან ბევრი რამე შეცვალა და შესაბამისად ეს ხასიათი აუცილებლად დაისახება ნებისმიერ ტექსტზე რაც არ უნდა აბსტრაქტული მოიჩვენოს ვინმეს და გარდა ამისა მე გუშინ უყურებდი სიუჟეტებს სხვადასხვა ისტორიაზე და თვითონ უკვე ეს სიუჟეტები იმდენად კმარია ამ აზრითაც დღეს ხადი ამას საუბარი 17 ადამიანემ უდიდეს ტრავმა მიიღეს და საერთოდ ტრაგიკული მდგომარეობაა მაგრამ როგორც ლიტერატურული სიუჟეტებია თუნდაც ერთ-ერთი გადარჩენილი ოჯახის შესახებ რომელმაც ძლივს გამოაღწია ამ ტრაგედიის ადგილიდან ხო ანუ თვითონ ისტორიები გავდნენ უკვე ჩამოყალიბებულ ფილმებს და მხატვრულ ტექსტებს ასე რომ მე მგონია რომ რა ვიცი მომავალი გვაჩვენებს ვინ როგორ აღწერს ამ ამბავს მაგრამ ფაქტი მართლა ერთი არის რომ ჩვენ დავინახეთ რაღაც ცოტა უფრო სხვანაირი საქართველო რომელიც გვინდოდა რომ დაგვენახა და იმედია ეს გაგრძელდება ძალიან დიდი მადლობა ნელა ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მოგზანებისთვის და იმ ინიციატივისთვის, რომელიც გამოიჩინეთ, იმისთვის რომ ერთიანდებით და გაჭირებული ადამიანების, დაზარალებული ადამიანების დასახმარებლად. ხო, ერთიანდებიან თქვენი მკითხველები და ასე შემდეგ, ასე რომ საბოლოოდ ყველა გაერთიანებულები ვართ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და იმედია რომ დიდი ხნით, იმიტომ რომ თქვენ როგორც აღნიშნეთ, ხანდახან არ ხერხდება ხოლმე და უნდა მოხდეს რაღაც დიდი იმისთვის, რომ ყველა მიზეზი გადაფაროს. ჩვენ მოყურებელს უნდა დავიმსჯელოთ ხვალამდე, ხვალ ყველა ზემ ძიმე სამუშაო კვირის ბოლო დღეა. ალბათ ისევ დავიწყებთ სტატისტიკის გაცნობით და ერთადერთი რაც შეგვიძლია ვთქვა დასასრულს იმედია რომ ეს სტატისტიკა არ იქნება უარყოფითი და რაც შეიძლება მეტი კარგი ამბავი გვექნება. შვიდობიანი დღე ვუსურო ჩვენს ტელემაყურებელს ხვალამდე და კიდევ შევდებით დასასრულს.